ჩვენ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით საქართველოს პრეზიდენტისა და ევროკავშირის მთავარი დიპლომატის შეხვედრას. მოლაპარაკებების შემდეგ მიხეილ სააკაშვილმა და კეთრინ ეშტონმა ჟურნალისტებისთვის განცხადებები გააკეთეს. ევროკავშირის საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში უმაღლესი კომისრის ხმით საქართველომ დიდ პროგრესს მიაღწია რეფორმების გატარების კუთხით და შესაბამისად ეს აისახება ევროკავშირისა და საქართველოს ურთიერთობაზე. განცხადებების შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ევროკავშირი საქართველოსთან თავისუფალ ვაჭრობაზე მოლაპარაკებას დეკემბერში დაიწყებს. გაზაფხულიდან კი მოლაპარაკებები უვიზო First of all, Mr. President, thank you so much. პირველ რიგში ბატონო პრეზიდენტო, მინდა მადლობა გადაგიხადოთ მასპინძლობისთვის. ეს ჩემი მეორე ვიზიტია საქართველოში და სასიამოვნოა თქვენთან კვლავ შეხვედრა. ჩვენ სხვა დროს და სხვა ადგილასაც შევხვედრი ვართ ერთმანეთს, მაგრამ განსაკუთრებით სასიამოვნოა, რომ აქ თქვენთან ყოფნის შესაძლებლობა მომეცა. მინდა საუბარი დავიწყო ვაჭრობის თემით. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ვაჭრობას უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს ისევე როგორც ქართველი ხალხისთვის, ასევე ევროკავშირის მოსახლეობისთვის. როგორც ვაჭრობის საკითხთა ყოფილი კომისარი, ძალიან კმაყოფილი ვარ იმის ნახვით, თუ რამდენად დიდი პროგრესია მიღწეული. თქვენ მართალი ხართ, ის მოლოდინი, რაც გვაქვს, საშუალებას მოგცემს ძალიან სწრაფად წავიწიოთ წინ. მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში, რომ შობისთვის შევძლოთ ვაჩვენოთ ეს პროგრესი, რისთვისაც ვიცი, რომ თქვენ ბევრს მუშაობდით. როდესაც ვაჭრობის თემაზე ვლაპარაკობ, მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და ქართულ ხალხს იმ მიდგომისთვის, რომლის დახმარებითაც შეათანხმეთ თქვენი პოზიცია მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის გაწევრიანების საკითხზე. თქვენ დიდი ძალისხმევა ჩადეთ და გილოცავთ. ფიქრობ, ეს თქვენთვისაც მომგებიანი იქნება და ევროკავშირისთვისაც. ნახოთ რუსეთი როგორც მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის ნაწილი. ეს გვაძლევს სავაჭრო ურთიერთობების განვითარების შესაძლებლობებს, რომელიც ყველა ჩვენთაგანისთვის მომგებიანი იქნება. თქვენ სწორად ბრძანეთ, როდესაც შეეხეთ ვიზების საკითხს და ჩვენი მუშაობის მნიშვნელობას, რომ უზრუნველყოთ უფრო იოლად შეძლონ სტუდენტებმა და ბიზნეს წარმომადგენლებმა ევროკავშირის ტერიტორიაზე შემოსვლა, რომ ასევე უზრუნველყოთ შესაძლებლობები ერთად უფრო ეფექტურად ჩავერთოთ. ვიცი, რომ ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთვის, როდესაც შეიტყვეთ დღეს მიღწეული პროგრესის შესახებ და იმეც გამოთქვამ გაზაფხულზე ტექნიკური განხილვა სასურველ შედეგს მოგვცემს. ასევე ვნახავთ პროგრესს მომდევნო თვეებში. ჩვენ კარგ დროს ხვდებით ერთმანეთს, ჩვენი ურთიერთობების ძირითადი საკითხები პროგრესს განიცდის და წინ მიიწევს, მაგრამ ჩვენ ასევე ხვდებით ერთმანეთს, რომ ვისაუბროთ თანამშრომლობაზე, რეგიონში არსებულ ვითარებაზე, საერთო ინტერესებზე, რომლებიც გავლენას ახდენს არა მარტო სამეზობლოსა და რეგიონზე, არამედ მთელს მსოფლიოზე. ვიხარია, რომ ევროკომისიის საგარეო საქმეთა კომისარი, ევროკავშირის საგარეო საქმეთა კომისარი კეთრინ ეშტონი მეორედ არის უკვე საქართველოში. პირველად ის იყო, როცა ჩვენ დავიწყეთ მოლაპარაკებები ასოცირების ხელშეკრულებაზე და მას შემდეგ საქართველოს ძალიან დიდი პროგრესი განიცადა ევროკავშირის მიმართულებით. ჩვენ იცით, რომ უახლოვდებით იმას, რომ დავიწყოთ მოლაპარაკებები ევროკავშირთან ღრმა თავისუფალ ვაჭრობაზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს ეკონომიკისთვის. ჩვენ ვიცით რა პრობლემია ევროპაში ეკონომიკური, მაგრამ ამავე დროს საქართველოს პროდუქციისთვის გასვლა ევროკავშირის ბაზარზე ეს არის შემდგომი საქართველოს ეკონომიკური ზრდის და ჩვენი ხალხის კეთილდღეობისთვის გადამწყვეტი ნაბიჯი. იმედი გვაქვს, რომ ამ მოლაპარაკებებს დავიწყებთ ჩვენ უახლოესი კვირეების განმავლობაში. და სხვა შორის ერთ-ერთი დიდი პროგრამა, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენი მოდერნიზაციის გეგმით 2015-მდე, მაგრამ იმედია ეს ბევრად უფრო ადრე მოხდება, რომ ჩვენ ეს მოლაპარაკებები, რომელსაც დავიწყებთ, დავასრულოთ უახლოეს წლებში და ჩვენ გქონდეს სრულიად თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი ევროკავშირთან. ესე ყველა ჩვენი საექსპორტო პროდუქცია თავისუფლად გადაადგილდებოდეს, მათ შორის ევროკავშირის მიმართულებით. და მეორე, ეს არის ის, რომ ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ ჩვენ გქონდეს მომავალში უვიზო მიმოსვლა საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროპის კავშირის ქვეყნებში. ამას დაჭირება დრო, ეს არ არის ერთდღიანი საკითხი, მაგრამ იცით, რომ ჩვენ გვაქვს ახლა გამარტიებული სავიზო მიმოსვლა ევროკავშირთან. ეს ნიშნავს იმას, რომ მაგალითად სტუდენტებისთვის, მეცნიერებისთვის, სამსახურებრივი ვიზიტებისთვის ძალიან ადვილია ევროპაში, ევროპის ქვეყნების შენგენის ზონაში მოგზაურობა, ვიზის აღება და ჩვენი ამოცანაა, რომ შემდგომში საქართველოს ყველა მოქალაქე შეეძლოს უვიზოდ შესვლა ევროპის კავშირის ქვეყნებში. ეს შედარებით ადვილია ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რეადმისიის კარგი ხელშეკრულება ევროკავშირთან და ასევე მინდა ყველას შევახსენო, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში მეტი ხალხი ბრუნდება, ვიდრე საქართველოდან მიდის. ამიტომ ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის შემთხვევაში ჩვენ სულაც არ ველოდებით, რომ ქართველები უცებ ყველანი გაიქცევენ ევროკავშირში და საქართველოს დაცერიალდება, რაც მოხდა სხვა შორის ზოგიერთ ახალ ქვეყანაში ევროკავშირის წევრის.
ჩვენ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ეს უბრალოდ არის უფრო მეტი საშუალება ჩვენი ხალხს იმოგზაურონ, გაითვალთონ თვალსაწყიერი თავისი მანევრის ადგილი, მაგრამ ქართველებს აქვთ ეს თვისება, რომ ისინი ყოველთვის ბრუნდებიან საქართველოში და მათ საქართველო მაინც ურჩევნიათ მთელ მსოფლიოს. მათ შორის, რა თქმა უნდა, ევროკავშირის ქვეყნებსაც, თუმცა ჩვენ ამავე დროს ვართ ევროპის განუყოფელი ნაწილი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტი სარკოზი, რომელიც აქ იყო, ჩვენ ხალხთან, მან დაგვიჭირა მხარი იმაში, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ ევროკავშირის მომავალში ევროკავშირის და ნატოს წევრები. რა თქმა უნდა, ეს არის ინსტიტუციური პროცესი, ევროკავშირი, ნატოს ფორმალური კანდიდატები ჩვენ უკვე ვართ, იმიტომ რომ ნატომ ამის შესახებ გამოაცხადა ბუქარესტის სამიტზე, ევროკავშირის ასეთი დეკლარაცია არ აქვს გაკეთებული, თუმცა ჩვენ სულ უფრო ხშირად გვესმის ეს რეფრენი, რომ საქართველო აუცილებლად მომავალში გახდება ევროკავშირის წევრი. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ხშირად არის ჩვენ და მე პირველ რიგში ყველაზე მოუთმენელი წარმომადგენელი ჩვენი ხალხის ალბათ მე ვარ, სულაც კითხვას, როდის ჩქარა შეგვიშვით ყველგან. რას გვანერულებთ და გვაცდებებთ კარებთან. თუ გვეუბნებით, რომ კარები ღია, შემოვდივართ და შემოგვიშვით. მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, ასე მარტივი არ არის, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ თვითონ პროცესიც კი, როცა 3 წლის წინ არავინ მსოფლიოში არ ლაპარაკობდა, რომ 4 წლის წინ, რომ საქართველო უნდა გახდეს ნატოს წევრი. არავინ და საერთოდ ფანტაზიისფეროდან იყო, რომ საქართველო უნდა გახდეს როდისმე ევროკავშირის წევრი და ამ დონეზე დაახლოვდეს და ამ დონეზე განიცადოს ინტეგრაცია, როგორც ახლა ჩვენ ვაკეთებთ. ამაზე ლაპარაკიც კი ზედმეტი იყო. ომის შემდეგ მოხდა პარტნიორობის ევროკავშირის პარტნიორთა ორგანიზაციის შექმნა აღმოსავლეთ პარტნიორობის, რომლის აქტიური დამფუძნებელი წევრი იყო საქართველო, ეს იყო წინ გადადგმული ბიჭი და ამ პარტნიორობის შიგნითაც საქართველო ალბათ ამ ეტაპზე დამეთანხმებია ყველანი არის ყველაზე წინ წასული ინტეგრაციის კუთხით. და ეს არის მხოლოდ პროცესის დასწრის და თვითონ პროცესი გვაძლევს ბევრად მეტ გარანტიას ჩვენი ეკონომიკური განვითარების, ძირითადად უსაფრთხოების, უნდა გვესმოდეს ეს კარგად. იმიტომ რომ როცა შენ ხარ ქვეყანა, რომელიც ამ დონეზე ჩქარა ინტეგრირებ, ამ ქვეყნის დესტაბილიზაცია და მით უმეტეს დაპყრობა, რუკიდან გაქრობა, ბევრად უფრო ძნელი ხდება. და ამიტომ ამას აქვს ძალიან კონკრეტული შინაარსი თვითონ პროცესსაც უკვე. და ამ პროცესის არასაკმარისად შეფასება იქნებოდა ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, დიდი შეცდომა. ყველა შემთხვევაში ჩვენ ძალიან მადლობელი ვართ კატრინ აშტონის, იმიტომ რომ მან მართლა ბევრი გააკეთა საქართველოსთვის. მადლობელი ვართ ასევე არცნობის პოლიტიკისთვის, რომელსაც ევროკავშირი ატარებს არა მხოლოდ თვითონ, არამედ მსოფლიოს ყველა ქვეყანასთან მიმართებაში, ძალიან მკაცრად ოკუპირებული ტერიტორიების, ხვალ ევროპარლამენტი კენჭს უყრის რეზოლუციას საქართველოს საკითხზე და იქ არის ძირითადი საკითხი საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციის ტერმინის დამკვიდრება ევროპარლამენტის, ესე იგი ევროპული პოლიტიკური ლექსიკონის დონეზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუცია. ძალიან დიდი ვნებათა ღელვა არის ამ რეზოლუციის გარშემო, მე ვიცი, მაგრამ ეს რეზოლუცია ხვალინდელი დღე, ჩვენ ხვალინდელ დღეს ყველანი ველოდებით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მიიღებს თუ არა ეს რეზოლუცია მხარდაჭერას და იქნება თუ არა ის, რასაც ლოგიკა და საღიაზრი და რეალობა ევროპული ინსტიტუტებისგან მოითხოვს. პირისპირ შეხვედრამდე მიხეილ სააკაშვილმა კეთრინ ეშტონს პირადად დაათვალიერებინა პრეზიდენტის სასახლე და გააცნო წარმატებული პროექტები, რომლებიც უკვე განხორციელდა. შემდეგ გაბრიაძის თეატრში სპექტაკლ სტალინგრადის ბრძოლას დაესწრნენ. მოგვიანებით საქართველოს პრეზიდენტმა ევროკავშირის საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის უმაღლეს კომისართან ერთად ძველ თბილისში ისადილა. Which was given to me by descendants of George Orwell. This part and there is another big street which is way bigger. It's from 19th century. This is the old part is from 16th century. And beautiful set. This part was built last year, and now we are building is a sculpture by Gabriela von Habsburg, our ambassador. Bible, which was given to me by descendants of George Orwell. Take it back. 8 years. You see what a miniature? And it's all like the whole thing is miniature. This was Andy Garcia was playing kind of my role. They made a friend. The Georgia France rugby match in Marseille. And actually here is pictures when he was here. You see what's the crowd? There were 80,000 people. And these are moving statues in between. They go for each other. They make a sign.
They are have 1,000 bottles, and he wants to be named Albert II of Monaco. So we'll do some marketing. However, we are opening next month with for New Year with Julio Iglesias, the open air concert, and it's rotating restaurant, and there are television studios, and there are some other things inside New Georgian Parliament place. A fantastic design. And it's a pond around it, and it's building. This is a wonderful office. How much in it? This is the, and it's actually, this is a theater part, it's a musical theater, this exhibition hall, it shows it as well, and that's how it will be on the park lawn. And it's theater for 700 people. Yeah. Bridge there. Yeah. Fantastic design, though. Yeah.